ერაყის მოქმედი პრემიერ-მინისტრის საპარლამენტო არჩევნებს აგებს. მისი მოთხოვნა ხმების ხელახალი დათვლის შესახებ ერაყის უმაღლესმა საარჩევნო კომისიამ მოარღო. ნური არმალიკის მოთხოვნა ხმების გადათვლის თაობაზე მას შემდეგ გაჟღერდა, რაც ნათელი გახდა, რომ მისი მთავარი კონკურენტი, ერაყის ექს-პრემიერ-მინისტრი აიად ალაუია არჩევნებში ლიდერობს. საარჩევნო კომისიის განცხადებით ამ დროისათვის დათვლილია ხმების 92%. აიად ალაუი მოქმედ პრემიერ-მინისტრს 8000 ხმით უსწრებს.